და ესე იგი ეხლა მე გასწავლი როგორ უნდა დაამატო სიახლე რა საიტზე. შედიხარ იმაში ადმინ პანელში, გასწავლი მე აქ როგორ უნდა შეხვიდე, მე დავიბართ ნოვასის, მიცემ. თავიდან იქნება ესე, რომ შეხვალ ადმინ პანელში და მე დავიბართ ნოვასის რომ მიცემ, გამომიდებს ამას. აქ დაწერ სახელს რა, ანუ მაგალითად BH 100. ანუ მე 100 სერია და აქ კატეგორიაში უნდა მიუთითო ის რომელ ანიმესაც ამატებ და წინასწარ შემითანხმდი ხოლმე რომ მერე გავხსნა აქ და ჩამონათვალში იყოს რა. Bleach-ს დავწერ აგერ Bleach და მერე ნუ აქ მოკლე აღწერაში დაწერ ესე რაღაც ერთ წუთი Bleach რაღაც ეპიზოდი 100 რუსულად ან ინგლისური სუბტიტრები თუ იქნება მიუთითებ რა როგორ იქნება. მერე აქ მინი პოსტერს და პოსტერს მე თვითონ მოგცემ ხოლმე, იმიტომ რომ სპეციალური ზომები ჭირდება და აქ პლეიერში, აი აქ და ჩაწერო კოდი, ანუ შედიხარ YouTube-ზე, და წერ შესაბამის სახელს რა. რასაც ეძებ. გავუშვათ ეს ხო სიტყვაზე, ანუ არ არის ეს სერია მთლიანად, მაგრამ სიტყვაზე ვამბობ. მერე აქ ссылка აი კოდს მიცემ აგერ ჩამონათვალში აი მიცემ და მე დააკოპირებ აი ამას. Ctrl C-ი ან აჰა, copy. და ჩამ paste ვუგზავ აი აქ. всё, მეტი არაფერი არ ჭირდება ამას გაგზავნას მიცემ და всё რა დამატებულია.